უერთდება. ბატონო გელა, თქვენგან დავიწყებ. Თქვენი რეაქცია როგორია იმ ყველაფერზე, რაც ჩვენ ვიხილეთ სინოდის თომის შემდეგ, სინოდის გადაწყვეტილებას ან როგორ აფასებთ და რას ფიქრობთ, როგორ შეიძლება გამეთარდეს მოვლენები? მოგესალმებით, როგორია თქვენი რეაქციაო, გამახსენდა ესე იწყებს ხოლმე ინგა გრიგორია და თუმცა რეაქცია ყველასაც გვაქვს. ხო, თუმცა რეაქცია რა თქმა უნდა ყველას გვაქვს. რა თქმა უნდა, ისე როგორც აბსოლუტურ უმრავლესობას საქართველოს მოქალაქეების, ჩემი რეაქციაც იყო ძალიან ძიმე, შეიძლება ეთქვა შოკის მომგვრელი. შოკი იყო, ასე რომ ვთქვათ, იმიტომ რომ თვითონ შოკის მომგვრელი იყო ფაქტი, რომელიც იკადრა პეტრეცა ავამდა. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, საკმაოდ დათრგუნული ვიყავი და შეიძლება ითქვას, რომ გადავდე ყველა საქმე და მთელი დღის განმავლობაში თითქმის უყურებდი, ვისი რეაქცია როგორი იქნებოდა. აქედან გამომდინარე, ესე იგი, ზოგიჭირი მარგებელია, მე ვფიქრობ, მაინც ბოლოს მივედი იმ დასკვნამდე, რომ არაფერი ტრაგიკული არ ხდება და არაფერი საპანიკო არ ხდება. შეიძლება ეს იყოს დადებითიც, იქიდან გამომდინარე, რომ ხდება ლუსტრაცია. ყველამ გამოამჟღავნა თავისი თავი, აი ვისაც უყურე, ძალიან ბევრმა, ნუ პირველ რიგში პოლიტიკოსებმა, ზოგმა აქედან, ზოგმა იქიდან, ყველამ დაიწყეს ქულების დაწერის მიზნით თავისი გამოსვლები, ზოგი საპატრიარქოს და ეკლესიას გადაეფარა, მაგრამ კონტექსტები იყო, რომ აგერ ჩვენ როგორი ერთგულები ვართ, ზოგი ის ადამიანების, პოლიტიკოსები, რომლებსაც გათვლილი აქვთ, რომ მათი ელექტორატი არის პირიქით არაეკლესიური ან ანტიეკლესიური ან ანტისაპატრიარქოს წინააღმდეგ განწყობილი, დროშად დაიკავეს და რაც შეიძლება წინა პლანზე უნდათ და ლიდერობა უნდათ ამ საქმეში. თუმცა და რაც შეეხება იმას, თუ როგორ შეიძლება შევაფასოთ ორი სიტყვით ეს, ზოგადად მე გამახსენდა, აი ესეც შედარებას გავაკეთებდით. გამახსენდა, რომ ისევე როგორც ჩვენმა პატრიარქმა, დაახლოებით კი არა 40 წელზე მეტი ხნის მანძილზე, მართლაც საკუთარი მხრებით ატარა ქართული ეკლესია, თავის დროზე დაახლოებით 100 წლის წინ ილია ჭავჭავაძე მატარა, ასე საკუთარი მხრებით 40 წელზე მეტი ხნის განმავლობაში საქართველო ქონდა უდიდესი ავტორიტეტი, მაგრამ თავისი მოხუცებულობის ჟამს, თუმცა ისეთი მოხუცი არ იყო 70 წლის ასაკში მოკლეს ის, უკვე მისი და იმის გამო, რომ რაღაცა ქარტეხილები დაიწყო, რევოლუციური მოძრაობები, ბოლშევიკები გამოჩნდნენ და რაღაცა, პირველ რიგში ამ დიდ ავტორიტეტს შეუტიეს და მისი სიცოცხლის ბოლო ხანებში ის იყო საზოგადოებისთვის უკვე წარდგენილი და წარმოჩინებული, როგორც გლეხების ჩაგრეული. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ ილია მეორის ავტორიტეტს უტევენ სპეციალურად? ილია მეორის ავტორიტეტს და ეკლესიის ავტორიტეტს, ბუნებრივია, ხო, ეკლესიის დიდი ავტორიტეტს ამას. ეხლა რაც შეეხება პეტრე ცაავას, მე ვერ ვიტყვი ან იგივე მეუფე იაკობს, რაც მე ერთი მედლის რაღაცა ორ მხარედ განვიხილავ ამას და მე გუშინ რომ მეკითხებოდნენ რა იქნება, ხო არ იცი, ხო შენი აზრი თუ ამ კრებაზეო, მე ვეუბნებოდი რომ კარგი იქნება მეთქი თუ ერთიც და მეორეც იქნება გამოყვანილი სინოდიდან თქო, იმიტომ რომ ორივეს ისეთი რადიკალური განცხადებები შეუფერებელი არ ვილად რო თქვათ, აი ამ იმისთვის, ჩინისთვის თუ რაც ქვია ამას, ეპისკოპოსის ხარისხისთვის. და მათ ქონდა თავისი ინტერესები, რა თქმა უნდა, პეტრე ცაავას მათ შორის საკუთარი პოზიციების გაძლიერება უნდა, ყველას თავისი ინტერესი აქვს ამ შემთხვევაში. ახლა მე ვერ ვიტყვი, რომ აგერ ვიღაც იმის უკან ისდგას და ვიღაცის მის, არა, მას უნდოდა თავისი პოზიციები გაეძლიერებინა, როგორც ჩანს საპატრიარქის ტახტის ბრძოლა მართლაც მიმდინარეობდა და როგორცაც დაუძლურდა ასე ჩათვალეს ყოველ შემთხვევაში მოხუცდა პატრიარქი იქ, სხვადასხვა დაჯგუფებები გამოჩნდა, მათ შორის იყო ერთ-ერთი პეტრე. ხო, მაგრამ ბრალდებები შეიძლება სხვადასხვანაირნი იყოს, ადრე ვიღაცები ამბობდნენ, რომ მაგალითად პატრიარქი კაკებესთან თანამშრომლობდა, სხვადასხვა ბრალდებები მოგვისვენია მის მიმართ, იქ კორუფციაზე და რაღაც საპატრიარქოში გამეფებულ კორუფციაზე გიორგი მამალაძე საუბრობდა, მაგრამ ეს რაც ახლა დღეს მოგვისმინეთ, ასეთ რაღაცაზე რატო წავიდა თქვენ? როცა ასეთ დონეზე დაეცემა ადამიანი, მე ვფიქრობ, რომ აქ მან უფრო ჩვენ შეგვიძლია დავინახოთ მისი სახე. ამ ადამიანს, როცა ერთი ადამიანი მეორეზე ლაპარაკობს, ცუც თუ კარგს, ის პირველ რიგში თავის თავს წარმოაჩენს, მაგრამ რაც შეეხება იმას, ნებისმიერ ადამიანს შეუძლია სიტყვით თქვას
Дай имаскинас ракуя, рагаца даабралос, ткуан шегизлият ме даабралот, ме шейлеба лелас даабрало, ан схвас даабрало, да уткуару, ай шеен хар эсети, игиве, ан уареси, раучи, уареси ра шейлеба арсебовдес, маграм. Ховел шем тховаши, ის რომ ჩვენ ძალიან დიდ ყურადღებას ვაქცევთ ამ ორღობის ჭორებს, იცით იმან ეს თქვა და მე რა თქვა და მე შენ ტალახი გესროლე და შენ მოდი მოიცილე ტალახი. მე ვფიქრობ რომ ასეთი აჟიოტაჟის თემა არ უნდა იყოს ეს რომ რაღაცა სისულელე ვიღაცამ თქვა და აუ ხედავ ბრალი დაძდო. ასეთი ბრალის დადება მე მგონი უფრო კიდევ აი რა ავტორიტეტია ხედავ ესეთ ავტორიტეტს მე როგორ ვერძი რა მაგარი ვარ მაგალითად გიგლა ბერბიჭაშვილი თავის დროზე ფილიპე მახარაძე რა ქვია ორჯონიკიძე და სხვები რომლებიც პირველ რად გამოდიოდნენ ასპარეზზე და რაღაცის დივიდენდების მოპოვება უნდათ ყველაზე დიდ ავტორიტეტს უპირისპირდებოდნენ და ამით უნდათ თავისი სახელის რაღაცა შექმნა და მოხვეჭა. კი ბატონო. გასაგებია თქვენი პოზიცია. ასეთებიც არიან, რომ რაღაცა ჰეროსტრატეს სინდრომი როდესაც აგვდა თუ ვიღაცა დიდ ავტორიტეტს რაღაცა ტალახს ესული ნახე მე და თვითონ მოიწევს რაღაცა. გასაგებია. გოჩა მირცხლავა შემოგვიერთდა ამასობაში. მოგესალმებით გოჩა. ქვენი პოზიცია როგორია? მაგალითად გელა ამბობს, რომ ეს იყო რაღაც ავტორიტეტის წინააღმდეგ გალაშქრება ცრუბრალდებებით და ასე შემდეგ. თქვენ რას ფიქრობთ ამაზე? უსმენდი ბატონ გელას, მე ჩემი პოზიცია მეკნება ამ ყველაფერთან დაკავშირებით. იცით რა არის? საქართველოს რაც უფრო ჩვენ მივაჩუმათებთ იმ პრობლემებს, რომელი პრობლემებით შესაძლო არის არსებობდეს ჩვენი საზოგადოების პოლიტიკის ქნებავთ ოჯახის მასშტაბით მით უფრო აღმოჩნდებით ირაკლამას პოზაში. ვისთვის არის დამალული ის, რომ საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიაში არის პრობლემები? არავისთვის დამალული არ არის ეს. ვისთვის არის დამალული ის პროცესები, რომელიც მთელი ამ ხნის განმავლობაში ვითარდებოდა საქართველოს მართლმადიდებელ პრობლემები ერთია, მაგრამ ერთგვარად რაც მოიშნეს მეორე. ერთწუთით მივალი ქამდე. ვისთვის არის დამალული ეს პროცესი? არავისთვის. ვისთვის არის დამალული ის, რომ ეკლესია ბოლო პერიოდში იქცა ძალად, რომელიც მისთვის სასურველ სიტუაციაში აშანტაჟებდა ცალკეულ ხელისუფლებებს, იყენებდა მათ საკუთარი სარგებლისთვის? ვისთვის არის დამალული ისიც, რომ ეკლესია აქტიურად იყო ჩართული ცალკეულ პოლიტიკურ პროცესებში და ფაქტობრივად ჩვენ სახელმწიფოში სეკულარიზმის პრინციპი აბსოლუტურად იგნორირებულია, როდესაც სახელმწიფო ეკლესიის საქმეებში ერევა და ეკლესია სახელმწიფო საქმეებში. აქ მე აუცილებლად უნდა ვთქვა ერთი რამ იმ თემასთან დაკავშირებით, რომლის კულტივირება დღეს ხდება და აი უყურეთ ხდება და როგორ. მე მიმაჩნია, რომ საქართველოს ეკლესია არის ჩაკეტილი ინსტიტუცია, რომელიც საკუთარ შვილებს, ქრისტეს სხეულის შემადგენელ ნაწილს, თქვათ ქრისტიანებს, მის წიაღში არ უშვებს და საუბრისა და მსჯელობის უფლებასაც კი არ აძლევს. ეს არის ინსტიტუცია, რომელიც არაფერს ახალს არ იღებს. თორე 21 საუკუნეში, როდესაც არამხოლოდ მიდგომები შეიცვალა გარკვეული პრობლემების გადასაწყვეტად, არამედ ის, რასაც ჩვენ ესე ტაბურეტებით დავსდებთ ქუჩაში, რაღაც ვიღაცეების ესეთ ადამიანებს, ეს ახირებითი მომენტი კი არ არის. ეს არის ჩვეულებრივი, სამეცნიერო ლიტერატურაში უნდა ჩაიხედოს ადამიანებმა და ნახოს. და თუ ეპისკოპოსები თავს იმის იმშვიდებენ ცალკეულ წილად, რომ შესაძლოა მათ შთამომავლობა არ უგრძელდებათ, მათ ოჯახში და საგვარეულოში ნებისმიერი ადამიანის საგვარეულოში შესაძლებელი არის და ოჯახში გაჩნდნენ ესეთი ადამიანები და ესენი ჩვენი საზოგადოების წარმომადგენლები არიან. აი ეს აგრესია გამოვლენილი იმის, რა ქვია, ეკლესიის მიერ დღეს ისევ მუსირებს საზოგადოებაში და ჩვენ ეს იმის ის არის, რა ქვია, დამადასტურებელია, რომ რაღაცა საბჭოთა კაგების მეთოდით გაგრძელებული რაღაც საქმეები, სადაც მე გაგახსენებთ ჯერ კიდევ საბჭოთა პერიოდში იგივე ბრალდებით ვთქვათ, რომ ვიღაცა უმცირესობის წარმომადგენელი იყო, რამდენიმე ეპისკოპოსი არის მოკვეთილი ეკლესიიდან. აქედან გამომდინარე, მოდი ცოტა სხვანაირად შევხედოთ ამ პროცესებს რა. მე ყოველთვის ვიყავი იმის მომხრე, რომ
პატრიარქის შესახებ. ბოდიშ ათასი ბრალდება გაგვიგია. ამ თემას საერთოდ არ ვეხები. ასეთი ბრალდება ესე წარმოქმნება. ეს მოულოდნელი არის, ხო გოჩო? ამ თემას საერთოდ არ ვეხები. შეეხე უკვე და ისაუბრე და არა, მე გეუბნებით გლობალურად, რაზედაც მიდის მეთქი საუბარი და რასაც უპირისპირდებიან. შესაბამისად, რაც შეეხება პერსონიფიცირებას საკითხთან მიმართებაში, მე ამის პერსონიფიცირებას ვერ მოვახდენ, ვერანაირად და ვახდინა მეუფე პეტრემ თქვენ. ხო, მაგრამ მეუფე პეტრეს შემთხვევაშიც ეს ისეთი გარემოება არის, სადაც არ არსებობს არანაირი მტკიცებულებები, არ არსებობს არაფერი და კიდე ამას ზნეობრივ მორალური სტანდარტი აქვს. როცა ამ მომენტს ეხები პატრიარქის ასაკიდან და ასე შემდეგ გამომდინარე, ძალიან კარგად ვიცნობ მე პეტრეს, მასთან მაქვს შესაბამისი ურთიერთობები. რამოდენიმეჯერ ჩვენ გვისაუბრია ეკლესიის პრობლემებზე და მას პატრიარქთან მიმართებაში ასეთი ფრაზები ჩემთან არასოდეს არ გაუჟღერებია. ის რომ ეკლესიის სიახლში არის გარკვეული პრობლემები, ეს იცოდა ყველა. აქედან გამომდინარე, მე მიმაჩნია, რომ ყველაზე საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია, რომელიც სახელმწიფო რელიგია არის უკვე 18 საუკუნეა საქართველოში, მუდმივად ქონდა თვითგადარჩენის, რეგენერაციის საოცარი უნარი. აქედან გამომდინარე, ეკლესია ვალდებულია და ამ შემთხვევაში სინოდი, ეს იქნება დიდი კრების ფარგლებში, ეს იქნება მცირე სინოდის ფარგლებში, დასხდნენ, დაიწყონ საუბარი და მიხვნენ ერთ რაღაცას, რომ ისინი არიან ამ სახელმწიფოში უმნიშვნელოვანესი ინსტიტუცია. ეს ფაქტი, რომელიც დღეს მოხდა, არ არის იმ დონის ფაქტი, რომელმაც შესაძლებელია საბოლოო დაანგრიოს ეკლესია. რა თქმა უნდა, არასასიამოვნო ფაქტია, მაგრამ თუ ისინი წავლენ ისევ კარჩაკეტილობისკენ, ისევ იზოლაციისკენ, ისევ საზოგადოებასთან დაპირისპირებისკენ, ეს მართლა გააღრმავებს პროცესებს და ერთიანობას დავამატებ და დავამთავრებ. აქ მე ჩემთვის ყველაზე უმთავრესი არის ერთი რამ. მე აი დაბეჯითებით ვამბობ ერთ რამეს, რომ კაცი ბჭობდა, ღმერთი იცინოდა, ერთი მიმართულებაა და მეორე არის, რომ ის ჭირი, ის რა ვიცი, გაჭირვება, რომელიც ეკლესიაშია, თავს ვერ კი არა, საზოგადოებაშია თავს ვერ შეინახავს, ვერ დამალავს და აქედან გამომდინარე, ჩვენც ამ ეტაპზე ფაქიზად მოვეკიდოთ ამ სიტუაციას, რადგან უკვე გამოიკვეთა კონკრეტული კონტურები, ვინ შეიძლება დარჩეს მოგებული ამ კონკრეტული კრიზისიდან. რა თქმა უნდა, ყველაზე რეაქციული ძალები საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიაში. ვინ არიან ეს? რეაქციული პრორუსული ძალები, რომლებიც ჩვენ ძლავრად ვყავს წარმოდგენილი თუნდაც წმინდა სინოდში. გასაგებია, ქავდოლენა, თქვენი შეფასება როგორია? თქვენთვის რამდენად იყო მოულოდნელი ასეთი ბრალდება და რას უკავშირებთ უკვე პეტრეს ასეთ განცხადებას? მე ერთ-ერთი თქვენგანი ვარ, ვინც არის შეძრული, თავს არ დაცემული. Ну, ცხადია, გადაცემა იმით დაიწყეთ, როგორია თქვენი რეაქცია. რეაქცია არის ემოციის პროდუქტი და ბუნებრივია რეაქცია ყოველას ერთნაირი ჰქონდა. ეხლა მე მგონი უკვე სხვა პროცესში უნდა გადავიდეთ და ეს უნდა იყოს იმის გაცნობიერება, რა მოხდა და მე რატომ მოხდა. მე ასე მგონია, რომ სწორი იქნება. იმიტომ რომ რაც დღეს მოხდა და რაც ჩვენთან ხდება, ეს არ მომხდა რა მხოლოდ ახლა საქართველოს ეკლესიაში, მხოლოდ არა მარტო ჩვენ ეკლესიაში და ეს არის ამ ტიპის კრიზისები ყველგან დგას. თავარია ჩვენ არ უნდა შეგვეშინდეს, რომ დავარქვათ სახელი. თუ გვტკივა რაღაც, თქვათ რომ გვტკივა. თუ და მხოლოდ ამის შემდეგ იქნება კურნება. თუ დავმალავთ, ეს ბოლომდე. დავარქვათ სახელი რა, რასთან რა ქვია ამას? საქართველოს ეკლესია არის არც თუ სახარბიელო მდგომარეობაში, ძალიან რბილად ვიტყვი. საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიაში ამჟამად მე ვხედავ კრიზისს პოლიტიკურს, ბოლო დროს ის უფრო პოლიტიკურ ინსტიტუციად გადაიქცა, ვიდრე მე თუ მკითხავთ სულიერ ინსტიტუციად, ვხედავ სულიერების კრიზისს. სერიოზულად, ეხა
იცით როგორ არის საქმე, ვიღაცას ეს ეპისკოპოსი მოსწონს, ვიღაცას ის ეპისკოპოსი მოსწონს, ყველა ეპისკოპოსი რომელიც და ჯერ ჩვენ არ ვიცით კიდე რომელი როგორ წარმოაჩენს თავს, ხო? ეხა ჩვენი შეფასებები, პეტრეს როგორ შევაფასებთ, მეუფე იაკობს როგორ შევაფასებთ, არის აბსოლუტურად სხვა პლასტი. მთავარია რომ ჩვენ არ ვიცით ხვალ როგორ წარმოაჩენს თავს რომელიმე სხვა ეპისკოპოსი, ხო? და უკვე ყოველას გვაქვს ბუნებრივად კითხვა რომ იქ ყველაფერი არ არის ისე კარგად და უნდა ველოდოთ რომ ხვალ შეიძლება კიდევ ახალი სიურპრიზის წინაშე აღმოჩნდეს. რატო წავიდა პეტრე ცავა თქვენი აზრით? არ ვიცი, ვერ გეტყვით, როგორ გითხრათ, ეს კითხვა მიემართება მხოლოდ მეუფე პეტრეს. გადააყენეს და გაბრაზდა. ეს იყო მიზეზი. ყოველ შემთხვევაში გადაყენების შემდეგ წარმოთქვა იგი. მე ისიც არ ვიცი რეალურად რა მოხდა სინოდზე, ხო? ერთი ვერსიით მოვისმინე, რომ მან დაიწყო ამ საკითხებზე საუბარი და ამის შემდეგ მოხდა მისი გადაყენება და მერე მოხდა ეს ყველაფერი. იცით როგორ არის? ეს უკვე არის დეტალები, ტექნიკური დეტალები და მე მინდა გთხოვოთ უყოლეს, რომ რამდენადაც შესაძლებელია. ხო, ყველა შევხედოთ გლობალურად. გლობალურად შევხედოთ. ერთი ეპისკოპოს კითხო ერთია ბატონო გელა ჩვენ ხო ვამბობთ რომ ჩვენ ვართ ქრისტიანი ერი ჩვენ ხო ვამბობთ რომ დედა ეკლესია არის ჩვენთვის მორალური საყტენი სულიერი საყტენი გახარიათვისაც ასე ყოფილა თურმე დღეს როგორც გავარკვე ახლა მე კითხვა მაქვს ჩვენ გვეთყობა რომ ქრისტიანულად ვცხოვრობთ ჩვენ საზოგადოებას ის რაც ახლა ხდება ჩვენ საზოგადოებაში ეკლესიაც პოლიტიკოსებიც მეც თქვენც ვართ ამ საზოგადოების ნაწილი. ჩვენს ცხოვრებას ქრისტიანობის იმას რასაც ქრისტიანობა და სულიერება ქვია, რაიმე კვალი ეტყობა? ტერმინით ვიკითხოთ ეკლესიას თუ ეტყობა ეს? მე მეკითხები. ხო, აი მე თვითონ ესე იგი პრობლემა გვაქვს, ხო? და ამ ეხა იმაზე კი არ უნდა ვისხდეთ ჩვენ აქ და იმაზე კი არ უნდა ვსაუბრობდეთ. მეუფე პეტრემ თავი როგორ წარმოაჩინა, იაკობმა როგორ. მანამდე ხო არ გავიწყდებათ, რომ ორი ეპისკოპოსი ბრალდებულია პატრიარქის მკვლელობაში და მათივე ასე ვთქვათ თანამოძმისგან სინოდის წევრისგან. მეუფე პეტრეზე მაქვს ლაპარაკი. იაკობმა პირდაპირ დადო ბრალი, რომ მეუფე პეტრეო, ხო, დიმიტრიზე ამჯერად არაფერი არ უთქვამს, მაგრამ რეალურად ჩვენ ხომ ვიცით, რომ ასე იყო. არც ამაზეა პასუხი და ესე იგი, ვთქვათ, რომ ჩვენ ვართ ქვეყანა ღრმა პოლიტიკურ და სულიერ კრიზისში და ახლა აქედან უნდა გამოვიდეთ ამ კრიზისიდან. ამ კრიზისის შექმნაში პეტრეს როლია დიდი, იაკობის როლია დიდი, თუ კიდე სხვა ვინმეს როლია, ამას ჩვენი რეაქციები ვერ გადაწყვეტს. ეს პროცესი რომ დაკრისტალდება საბოლოო ჯამში და მე მაქვს ამის იმედი რომ პროცესი უნდა დაკრისტალდეს, იმიტომ რომ ეს არ არის პეტრეს და იაკობის ეკლესიაზე მე მოციქულებს არ გულისხმობ, ანუ ჩვენს ეპისკოპოსებს გულისხმობ საუბარი. ეს ქრისტეს ეკლესიაზეა საუბარი და ბუნებრივია ახლა ქრისტეს ეკლესიასთან მიმართებაში რასაკვირველია სხვა კანონზომიერებები. საინტერესო იყო თქვენ ახსენეთ მეუფე იაკობი და მისი განცხადებები და ბევრს გაუკვირდა რომ პეტრე ცავას თუ ეს მკაცის ასჯელი გამოუტანეს მეუთე იაკობს ასე მარტივად რატო შეუნდეს ეს ყველაფერი? იმიტომ არანაკლებ სკანდალური განცხადებები აკეთა მან, იგინა ამის პირდაპირ ეთერში დაზდო ბრალი ხელისუფლების წარმომადგენლებს რომ საპატრიარქოში გადატრიალებას აპირებდნენ, მკვლელობაზეც ილაპარაკა და თქვენ როგორ აფასებთ ამ შემთხვევაში მეუფე იაკობის კი ბატონო თქვენ და შემდეგ ბატონო მეუფე პეტრე ახლა რო განკვეთონ კი არა თავი რომ მოკვეთონ თლად რამე იცლება ამით? აი კითხვა მაქვს თქვენთვის, ვისთვის რა იცლება ამ წუთში იმ ვითარებასთან დაკავშირებით, რაც ჩვენ უკვე დავინახეთ. ხო და რა პროცესიც დაიწყო. მაგრამ მე იმას ვამბობ, რომ ეს პროცესი გარეთ რომ არ გამოსულიყო, ამიტომ იყო საჭირო, რომ ამაზე ქონოდათ შიგნით სინოდის ხდომებზე, ისე რავიც ვერ გავიგე როგორ ვერ უნდა რაზე პატრიარქი მამათმავალია თუ არა ამაზე უნდა ქონოდათ? გელა დღეს ეს პროცესი იყო. გელა მომისმინეთ პატრიარქი მე არ ვეხები როგორ არეხები პეტრეს შეეყო და დღეს ეს არის შოკი. სხვა არაფერი არ მომხდარა. ამაზეა ლაპარაკი. ამაზე უნდა ემსჯელოთ სინოდის ხდომაზე?
Ай, ал, ес тук, торе. Излоч, еклесиаси, кризиси, цари, сазогадуебаси. Хода, мет, гевандер за гела паракеви, те сеги. Излоч, тук, ес проблема цари, раткма уна еклесиаси, цна, пальганари, ес проблема. Тумца, рогорна ми удга, така, ткоен ткуитро, исо, ракоя, ай, орио епископоси, ганкоа тесо, мамат мауло бисо, и комунисты бисо, аруцехла, ихунен, арихунен, маграм. Медрес Тамар Корджаяс усмени, но это чоуле бривиам бавия, рамбухтал. Вигацесту шеле ба чоуле бривиам, маграм. Кристиану баши, арария чоуле бривиам бавида. Маше не наут квадро. Мама твоало би че изле ба икуне епископосу. Эха амте мас эха чоуле бригаварко. Хода, амад кризиси дрез хо шоки, ам ситро магам уйцу. Ами то месу наут квад. Кризиси ратува, ими торо, эчу гопаре баро патриарки мамат мавалия, рат петрем тква, ту. Кризис имитуару, амистана, адамияни, ихосину. Кризис яри, ородесац, рамнишна лобак, епископо себе, винцарунда копили, гинт Димитри, гинт Петре, да гинт Схва, плелобаши, плели епископо си шесадлебен. Зогадат вилапарако. Зогадат висеоброд. Зогадат геубнебит, гори проблема, еклесиаши. Плели епископо си, дасашуе биадах, вертом арминда, айхам темаше, вехо, эсец дасашуе биамаши. Не, якобтан дакавширебит, ткуи чеми позиция. Кацерили моменти, хо, маграм, исром, ам проблема зе, саджарот гвихтеба, дгэс, саубари. Тамак бирде, чуэс хо эклесиевши, рогорари, магалитат... Католику эклесиевши, эдопилия, да, не дети проблема. Айу, ратовицит. Да, саубробен. Ратовицит, саубробен, ижжебиян, ичерен адамиян, эвста, асэ шэмде. Чвэтан, асэт проблема бзе, ар реагиребен. Кэтахлэбит, ки? Ар реагиребен, шэсэпамисат. Абитон, халкши, масаши, мревши, სახელმწიფოში, დღეს თქვენ ამბობთ, რომ ეს არის კრიზისი ეკლესიაში. Მე მიმაჩნია, რომ ეს არის კრიზისი სახელმწიფოში. Ეს არის მენტალური კრიზისი, ეს არის სოციალური კრიზისი, ეს არის სახელმწიფოებრივი, ეს არის ეკლესიის კრიზისი. Როცა საერთო ეროვნული შოკი ვიღებთ, სულ ყველანი, ხო? Ეს არის ესე. Ამ განცხადებამ ზოგი გაახარა, ზოგი დაამწუხრა, ზოგი საერთოდ იმაში. საქმისთვის ალბათ ჯობია, ყველამდე თავის სახე გამოაჩინა. Მაგრამ არის მეორე და უმთავრესი მოცემულობა. Ჩვენ, მოდით, რადგან დღევანდელ დღეზებ საუბრობთ, აი ეს ათვლის წერტილა დავიღოთ, ხო? Да, ყველა ქმედება გარკვეული შედეგი და ერთ შედეგზე მე ვისაუბრე აქ, რა შეიძლება ამას მოყვეს. Იმიტომ რომ რატომ გონია ეს, იცით, მეტნაკლებად ლოიალური მართველობის თუ დავარქვევთ პირობებში, ჩვენ ხედავდით თუნდაც 17 მაისების პირობებში როგორ აშანტაჟებდა ვთქვათ სახელმწიფოს პირველ რიგში ეკლესიის ცალკეული ძალები. Да, ამავდროულად მარტო ამაზე არ ვამბობ, თუნდაც იგივე კანაფი იყო, თუნდაც სხვა თემები, სადაც იკვეთება მაგალითად ეკლესიისა თუ შეფუთული ტრადიციული ეროვნული ინტერესები ერთმანეთში. Მაგრამ ავიღოთ დღევანდელი დღე და დღევანდელი დღიდან გამსაზღვროთ. Შესაძლებელი არის ეს პროცესი იქცეს ეკლესიაში კათარზისად? Рис пиробებში, ისევ იმ ადამიანების პიროვნებებში, რომლებიც წლების განმავლობაში მაში რა უნდა მოხდეს? Ხო, წლების განმავლობაში. Ანუ ერთი წუთი. გაწმენდა მოხდეს ეკლესიის და არ არის. Ხო, უბრალოდ ისევ იმ პიროვნებებში, როდესაც ისევ ამ ადამიანებისთვის შიგნით ალბათ უფრო მეტად არის ბევრი რაღაცნობილი და კონკრეტიკა უნდა გქონდეს, ეს ძალიან ზოგადი. Თუ ვინმე რამე კონკრეტულად ამ ადამიანებს ამბობთ, ასე გაგვთ რაღაცა. Მე არა. Მესი, არა.
უკაცრავად ერთწუთით მე საუბრობ ამ შემთხვევაში სინოდზე, მის შემადგენლობაზე, ჰიპოთეტურად საუბრობ ჩვენ ზოგადად არსებულ პრობლემებზე, რომელიც შესაძლებელი იყოს. მე არ საუბრობ მარტო მეუფე პეტრეს განცხადებაზე, საუბრობ მაგალითად იგივე ფინანსურ კარტელურ გარიგებებზე, რომელშიც ეკლესია არის ჩართული. მაგალითად დაახეთკებენ ხოლმე, ეს არის ნამდვილად პრორუსული. მაგალითად მეუფე პეტრე ახლა ბოლოს კომენტარებს აკეთებს, რომ მოწმეები მყავსო, გამოდის სხვადასხვა ტელევიზიაში, ესეთ რაღაცებს. ხო და ახლა ესეთი გახცნილი და გაზნედაცემული ადამიანი მომისმინეთ, არ შეიძლება გამოჩნდეს და ყველაფერი იკადროს და თქვას, რომ მოწმე მოიყვანო, რომ შენ ეგეთი ხარ და რამდენიმე ადამიანი მოიყვანო. რითი უნდა დამემტკიცო შენ, რომ ეგრეთია? ან იმა რითი უნდა დაგემტკიცო? არ ვიცი, სინოდზეო ვითხოვდი, რომ მაცალეთო. რა თუნდა სინოდზე აგები, მთელი საქართველოს ტელევიზიები მის ხელშია, მოიყვანოს. ხო, არის. ხო, მე განცხადებებს აკეთებს ფაქტია. გავაგრძელებ. მე დღეს პირველი სამწუხაროდ თუმცა არ ვიცი როგორ იყო, აი ამ პირველი განცხადებიდან დაახლოებით 15 წუთში მომიწია დღეს ეთერში შესვლამ და ნამდვილად შოკი მქონდა და იქაც განმაცხადა და ახლაც ვამბობ, რომ ჩემთვის მაგალითად ის რეაქციები, რომელიც მე მივიღე, იყო ალბათ ის ემოცია, რომელიც ხოვრების ბოლომდე გამყოფა, რა თქმა უნდა, ნეგატიურ კონტექსტში. და ამ შემთხვევაში კიდევ ერთხელ უმთავრეს ფაქტორად მიმაჩნია ერთი რაღაცა. ამ პროცესით ნებისმიერ სიტუაციაში დაბზარალდით ჩვენ და მე დარწმუნებული ვარ, დაზარალდება ეკლესია, თქვენ კი ბზანეთ ბატონ გელა, რომ ის რა ქვია, კათარზისი შესაძლოა დაიწყოს, მაგრამ მე ეჭება იმის გარეშე, თუ კონკრეტულად სინოდმა ამ შემთხვევაში არ დაიწყო რეფორმების გატარება საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიაში, რაიმე სახის კათარზისზე დაიწყოთ საუბარი. ის რომ ახლა დილით ვიღაც გაიღვიძებს და იტყვის, რომ ჩვენ დამთავრდა ახლა ფინანსურ გადაცდომებში არ ავართ, არ ვერევით კარტელურ გარიგებებში, უფრო მეტ მისიონერულ საქმიანობას დავიწყებთ, უფრო გავალთ ხალხში, უფრო გავხსნით ჩვენს ინსტიტუციას, ჩვენ საზოგადოებას ვეტყვით, რომ ღმერთი შიშიკი არა, სიყვარულია და ასე შემდეგ. აი ამას რომ გააკეთებენ ხვალ, ამისი არ მჯერა. ჯერა მხოლოდ და მხოლოდ იმ სიტუაციაში, თუ ეს დოკუმენტალურად იქნება დადასტურებული და არა ორ საათიანი სინოდის ხდომით, არამედ საზოგადოებისთვის წინასწარ ცნობილი დღის წესრიგით, წინასწარ ცნობილი ვთქვათ და კვირეების დოკუმენტალურად რა იქნება დადასტურებული? რეფორმის სურვილი მეთქი ეკლესიაში, ის რომ შესაძლებელია მართვა გამგეობის დებულება, ის რომ შესაძლებელია მთელი რიგი ვთქვათ მოცემულობა, რომელიც ამ დებულებაში მეტყვიან დებულებაზე ამ ლაპარაკობს. რეფორმას გასაგებია, მაგრამ რეფორმა ვინ უნდა გაატაროს? გოჩა, აი წარმოიდგინე როგორ ჩაკეტილი სიტუაცია. თქვენ ამბობთ, რომ ეს ხალხი ვინც არისო, ისინი ვერაფერს ვერ შეცვლიან. იცით რა, თან ამბობთ, რომ რეფორმა უნდა გატარდესო და გარედან, ეხა რუისუბლისის კრების დროს გარედან გაატარეს რეფორმა, მეფე ჩაერია და დღეს ეხა ვინ უნდა გაატაროს რეფორმა? ამიტომ მეთქი, იმიტომ დავსვი კითხვა, არის მეთქი კი კათარზისის შანსი მეთქი და დამიდასტურეს, რომ შესაძლებელი არის და შესაძლებელია გახდეს კათარზისიც და კათარზისი აუცილებლად ესჭირდება მეთქი ქმედებებში, ეს თქვი და ამას ვამბობ. ოღონდ ეს ჯერ ერთი თვითონ ეკლესიის შიგნითაც არის საკმაოდ ჯანსაღი ძალები საკმაოდ. ღმერთთან უკრას რო არ იყოს. ჯერ ერთი, მეორე თუნდაც გარედან თქვენ იქნები თუ სხვა ვინც შედარებით. ჩვენ ეკლესიის მტრებს გვეძახიან, ვინც ამ საკითხზე მუშაობს უყველას. ხო და კონკრეტიკა საჭირო. აი ვიღაცა არის ვთქვათ ესეთი, ვიღაცა ფინანსური სიმაზის ინტერესი აქვს, ვიღაცა მამათმავლობისკენ მიდრეკილება აქვს, ვიღაცა სხვა. აი ახლა თქვენ რაც კონკრეტიკა უნდა. ჩვენ საუბრობთ ეკლესიის კონცეფტუალურ განვითარებაზე და როცა ეკლესიის კონცეფტუალურ განვითარებაზე საუბრობთ და იმ რეფორმებზე, რომელიც ეკლესიაში გასატარებელია, ეს ყველაფერი მაშინ არის დეტალები. მაგრამ როდესაც ამ ყველა ფერზე საუბრობთ, ჩვენ ეკლესიის მტრები ვართ. ხო, მაგრამ ეს თქვენ კონკრეტული რაიმე გეგმა წარმოგვიდგინეთ? ჩვენ რატო უნდა ვისაუბროთ? დოქტრინები მაგ დაწერილი ჩვენ, ბატონო, და მეტი რა გავაკეთო ახლა მითხრა. ანუ თქვენ ამბობთ, რომ ერთპიროვნული და ჩაკეტილია მართლობა. ერთპიროვნული და ჩაკეტილი მართლობა არის. უნდა იყოს კოლექტიური და გახსნილი, ხო? სინოდალური მართლობა უნდა იყოს. ეკლესიას უნდა მართავდეს სინოდი და არა საპატრიარქო, როგორც ეკლესიის ადმინისტრაციული ორგანო. და სინოდი იკრიბება წელწადში ორჯერ. მე წავიკითხე დღეს, რომ პატრიარქმა განაცხადაო, ეს სრულად არ არის საკმარისიო და უნდა იყოს რაც შეიძლება მეტი ხშირი შეკრებების სინოდისო ყველა პრობლემულ საკითხზეო. ა ეს თქვა პატრიარქმა. ხო, რო შარშა შარშანოს
შარშან 27 დეკემბერს ჩატარდა სინოდი, რომელიც გაგრძელდა დაახლოებით 2 საათი, დაახლოებით და დღევანდელ კრიზისულ სიტუაციაში სინოდის ხდომა გაგრძელდა ასევე 2 საათი. გასაგებია, ხო გეუბნები. და სინოდის ხდომის დღესდღეობით რომ არის ცნობილი. შევეხვა უცილებლად. ბოდიშს ვიხდით, თქვენ როდესაც ხდომაზე მიდიხართ საქმის გასარჩევად. როგორც ადვოკატი, რა თქმა უნდა, არ არის მესმის, ქრისტესები ყველა მანდაიცი ხართ, ახლა სახელი და გვარი გითხრეს და არც იცხლის აბარ რაბრალი აქ წაყენებული არიცით, არაფერი. ჩვენ სინოდში ზის ერთი თეოლოგი თუ ორი? ხო, ერთი თუ ორი თეოლოგი. გვაქვს აბსოლუტური პრობლემა ამ მიმართულებით და ამიტომ ვამბობ, აქ საუბარი არის კონცეპტუალურ რეფორმაზე და მე ახლა იმ დეტალებში არ ჩავდივარ. საუბარია იმაზე, რომ საქართველოს ეკლესიამ ერთხელ და სამუდამოდ მიუხედავად იმისა, რაც თქვი, რომ მის წიაღში არიან სხვადასხვა მიმდინარეობის წარმომადგენელი ძალები, არ მინდა კარგი, არ ვიტყვი პრორუსულს, მაგრამ არიან ეს პრორუსული ძალები და უხვად. ჩემო ბატონო, ერთხელ და სამუდამოდ ამ წუთას აქვთ უდიდესი შანსი, რომ ქართული ერის და ქართველი სახელმწიფოს სამსახურში ჩადგნენ. ერის არა, მარტო საქართველოსში მცხოვრები ქრისტიანული თემის სამსახურში რომ ჩადგნენ. და აქედან გამოდინარე ეს გადაწყვეტილება მას უნდა მიიღონ. ახლა არ არის საქართველოს პრორუსები, ვინ არიან? ვინ? ვინ არის სახელ და გვარებით? ჩვენ მაგალითად გეუბნება აბსოლუტურად პრორუსიოზე გეუბნებიან, აბსოლუტურად პრორუსიაო. პატრიარქზე გეუბნებიან, აბსოლუტურად პრორუსიაო. მეუფეშიოზე გეუბნებით, ჩემო ბატონო, აიღეთ მისი გამონათქვამები, აიღეთ მისი დოქტრინა, აიღეთ მისი შეხედულებები, რომლებიც ერთ-ერთი არის დუგინის შეხედულებებთან და რუსეთის ნეოიმპერიალისტური პოლიტიკის პოსტულატებთან. დავამთავრე ახლა. ამბობთ, რომ ჩვენ უნდა ვიყოთ რუსეთის ეკლესიის ნაწილიო? საერთოდ სხვა რამეს ამბობთ ახლა ის არა. აბა გეუბნებ, დუგინის დოქტრინა ეგ არის. საერთოდ სხვა რამეს ამბობთ. დუგინის დოქტრინა არ არის ეგ. ეგ არის, რომ საქართველოს ეკლესია როგორც ასე დამოუკიდებელი არ უნდა იყოს. როგორ გეკადრება დუგინს აქვს ესეთი ფრაზა, რომ ჩვენ საქართველოსში არ გვყავს დასაყრდენი არც პოლიტიკური და არც არც პოლიტიკური ძალები და არც ხელისუფლება, ჩვენი დასაყრდენი საქართველოსში არის ქართველი ხალხი და მართლმადიდებელი ეკლესია. ქართველი ხალხი არის მთელი ყველა პოლიტიკური ძალი. ოჩა, მადლობა, ქაბატონ ლელასაც მინდა ამ თემაზე ვკითხო. ეს ხშირად ისმის, ეს ბრალდება რუსული გავლენისა ქართულ ეკლესიაში. დღესაც როცა გადაადგილება მოხდა ეპისკოპოსები, ითქვა, რომ აი იქ იოანე გამრეკელიც რაღაც პრორუსი, ესეთი ბრალდებები გაისმა ოპოზიციის წარმომადგენლების მხრიდან. ხო, ეს ახალი ჭყონდიდელი ქართული არის ისო. ხო, საერთოდ ქართული არის ისო და ასე შემდეგ და ანუ პრორუსული გავლენა. ხო, პრორუსული გავლენა ძლიერდებაო ქართულ ეკლესიაშიო და დღეს ყველაფერი რაც ხდება ამის დამსახურებაა. ქართულ საზოგადოებაში არ ძლიერდება. ანუ თქვენ ეთახობით ამას. 42 ბოლო გამოკითხვებით რამდენი პროცენტი იყო სიმბოლური 41% რო აჩვენებდა რომ ნოსტალგია აქვს საბჭოთა კავშირის მიმართ. ეს ეკლესია რა საზოგადოებისგან მოწყვეტილია? ჩვენი საზოგადოებაში პროდასაული განწყობები უფრო მეტია ვიდრე პრორუსული ახლა ყველა გამოკითხვით. ხო, ნატოს მიმართ, ევროკავშირის მიმართ უფრო მეტია დადებითად განწყობილი. რა, ეხა ეს რომ რამეს მერე მომშვენე? მე მაგალითად სრულად აი როგორ ფლუსტრაციის რეჟიმში ვიყავი, როდესაც ხედავდი როგორ დაემწკრივნენ ეს ჩვენი გველთავრები და გეოპოლიტიკური ვექტორების შესახებ მსჯელობდნენ. აი ეს ჩემთვის ნახეთ რა მოხდა. ეკლესია გახდა განუზომელი გავლენების ინსტიტუცია. ეკლესია გადავიდა პოლიტიკში, ის შემთხვევაში პოლიტიკურ ველზე სათამაშოდ ძალიან ხშირად და შეხედეს გარეთ უყურეს ამას, მიიღეს როგორც მოცემულობა და გადაწყვიტეს ახლა. აი ჩემთვის ეს მაგალითად სრულიად გაუგებარი ამბავია, რომ მოდი ახლა ჩვენ ამ ეკლესიას ვაჩვენოთ რა კარგია ნატო და ევროკავშირი და დაიწყეს ქართული სამღვდელოების ასე ვთქვათ ვიზიტების მოწყობა ვაშინგტონში. მე უყურებდი ხოლმე კაპიტოლიუმთან რო აკეთებდა მეუფე იაკობი, ძალიან ისეთი იმით განცხადებებ, სრულად გაოგნებული ვიყავ. იცით რას გეტყვით? მე გეოპოლიტიკურად ეკლესია საქართველოს. ოდამ ეს არ არის ნორმალ, გასაგებია. აბსოლუტურად გეთანხმებით, მაგრამ ამ ყველაფერში გაგვეპარა ის. ამ ყველაფერში გაგვეპარა ის, რომ ეკლესია აღმოჩნდა ამ მდგომარეობაში, რომ ყველაფერი ჩანს ახლა ეკლესიაში სიყვარულის გარდა. და პირველ რიგში ამ უსიყვარულობას მე ვხედავ წმინდა სინოდის წევრებს შორის. თუ ვწდები,
მითხარით, რომ ხო და კიდევ ერთ რამეს გეტყვით, რომ საქართველოს ეკლესია არავინ არ თქვას, რომ პოლიტიკურ პროცესებისგან ეკლესია როდესმე შორს იყო. აბა რატომ მოხდა განყოფა დასავლური და ხო რომისა და ბიზანტიისა? ეს ნაწილია, როდესაც რელიგია ფორმირდება როგორც ინსტიტუცია, მერე ყოველთვის ის იქცევა ხოლმე პოლიტიკის ნაწილად. ეხლა ეს არ არის საქართველოში გამოგონილი, ჩვენ გვაქვს გარკვეული მემკვიდრეობა, ხო? ეგრეთ წოდებული ხელისუფლების სიმფონიის ამბავი ბიზანტიიდან მოყოლებული. Რაც მერე რაც გადაწყვიტეს რუსეთში, რომ მესამე რომი რუსეთია, უნდა მოსკოვი უნდა იყოს, ამ ბუნებრივია მათ ეს მოდელი ბოლომდე გადმოიტანეს. ახლა რუსეთის ეკლესიის გავლენებთან ემაში რა ქვია, რამდენად სერიოზულია ეს არის? არის და ერთ ყოველგვარი გვარის და სახელის გარეშე გეტყვით, საქართველოს ეკლესიაში არის ერთი დეკანოზი, რომელიც მხოლოდ იმიტომ, რომ მას აქვს რუსეთში ძალიან სერიოზული კავშირები, ბევრად უფრო კადმიერად იქცევა ხოლმე, ვიდრე ბევრი მღვდელმთავარი. და მიმაჩნია, რომ ეს არ არის სწორი. დეკანოზი? დეკანოზი კი. საკმაოდ ცნობილია. ასე რომ, ეხლა ეს რაზედაც ვლაპარაკობ, მაგრამ მე არ მინდა და არ ვაპირებ ვისარგებლო იმ უპირატესობით, რომელიც მე შეიძლება მაქვს, რომ ვიღაცაზე მეტი ინფორმაცია მქონდეს. ეს იქნება სრულიად ჩემგან კადნიერი საქციელი და ამ უპირატესობის გამოყენებას არ ვაპირებ. მე ვაპირებ შევაფასო მოვლენები მხოლოდ იმითი, რაც ვიცი მე, თქვენ და ყველა იმ ადამიანმა, რომელიც ზის ტელე ეკრანთან. რა ვიცით, ბატონგელა, თქვენ აპროტესტე და მას შეიძლება ილო ბატონგელას აზრი მაინტერესებს, რატომ ვერ ხედავს ის რუსულ გავლენებს ქართულ ეკლესიაში? მე ხო, თქვენ რატომ ვერ ხედავთ ამაზე? მე ამას არ ვიტყვი, რომ ვერ ხედავს და არ არის სხვას და შემდეგ. მე ერთადერთი რაც მინდა ვთქვა, რომ აქ იყო პროდასავლურ ძალებზე, პრო რუსულ ძალებზე საუბრობთ ახლა ჩვენ და აი ამ რეალურ იმაში, როდესაც სასულიერო პირები და ეპისკოპატის წარმომადგენლები ეძებენ გარკვეულ ნიშას, იქ ნატოში წავიდნენ, ბრიუსელში, მოსკოვში თუ ასე შემდეგ, ამ ადამიანებმა უმთავრესი დაკარგეს. ისინი პროქართულები ვეღარ არიან. აი ეს არის პრობლემა დღეს საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის, თორე არა ის, რომ ეს ინსტიტუცია ყველაზე მდიდარია. აი თქვენ თან მაქვს, აი თქვენ იტყვით ამაზე ყველაზე პროფესიონალურად, როგორც იურისტი. ჩვენ ხომ საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ საქართველოს ყველაფერზე უარი თქვა, ხო? საბჭოთა კავშირის მემკვიდრეობაზე უარი თქვა, ჩვენ იქიდან არაფერი არ მიგვიღია. ყველა რესპუბლიკა უარი თქვა. ხო. რუსეთს ასარგებლოთ. მაგრამ უყურეთ რა ხდება, ჩვენ ეკლესია საბჭოთა კავშირის პერიოდში მიყენებული ზიანისთვის უხდით ფულს. დავანებოთ. ხო, არის ეს რეპლიკა ქონდა რუსეთის საკითხს გავლენასთან დაკავშირებით. და ყველაზე მთავარი, მაგალითად მე და ზაზამ საბჭოთა კავშირის ისა გელამ საბჭოთა, ხო, რა მომიჩემე. მე და გელამ საბჭოთა ბავშვები ვართ. ხო, საბჭოთა ბავშვები ვართ ჩვენ და ეკლესიას მივაყენეთ ზიანი. მაგრამ ჩვენმა შვილიშვილებმა რა ზიანი მიაყენეს, რომ დღეს ისინი უხდიან იმას, რა ქვია, ეკლესიას ამ ზიანისთვის ფულს. კი ბატონო, გასაგებია. ხო, მაგრამ შეიძლება და რუსეთისთვის მოეთხოვოთ, რომ რუსეთმა უნდა გადაწყვიტოს და თან ეს ქონება დათვლილი არ არის. თან ისიც არ ვიცით, რამდენი წელი უნდა ვუხადოთ. და დღეს საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი და მძლავრი ინსტიტუცია. ტერიტორია აქვს ბათუმის, მარტო მიწები ბათუმის ოდენა ტერიტორიას ფლობენ. ამის გარდა ისინი ფლობენ ხნებს რაღაც, ნუ არ ვიცი, 1000 რაღაცას, ხო? იცი რა ქონოდა ბათუმის ხელა ტერიტორია, ოღონდობის მარცხლის ხელარწმენაც ქონოდა და მე არ მექნებოდა პრეტენზია ბათუმის ხელა ტერიტორიებზე, მაგრამ რასაც ხედავ, სწორედ ამის ნაკლებობა. ხო, მეკითხა დაგისვით რუსულ გავლენებს. ანუ თქვენ ესე გადაჭრით, რატო უარყოფ? არა, ვინ უარყოფს? ახლა გავლენები კიდევ ამბობ, ყველა მასში, რა ქვია, ორგანიზაციაში, ყველა ინსტიტუციაში შეიძლება იყოს, ისინიც ადამიანები არიან, ზოგს ესეთი ისა აქვს, აგერ ლელამ თქვა, რომ 40-ო თუ რამდენი პროცენტი არისო, ისინიც საზოგადოების ნაწილი არიან და ვიღაცას ისა აქვს რაღაცა თავისი პოზიცია, პრო დასავლური თუ პრო რუსული, მაგრამ აქ საქმე ის სწორედ თქვა აი ბატონმა გოჩამ, რომ ეს არის, რა ქვია, ამ შემთხვევაში სამწუხაროდ ჩვენთვის
აი ეს იქცა იმად პრო საითხარ. ის კი არა რომ საქართველოს ინტერესი რა არის ამ შემთხვევაში. ის კი არა რომ საქართველოს არის რომ უც წარმოიდგინეთ ახლა ქართულ ეკლესიას ვამბობთ რომ აქვს დიდი გავლენა საქართველოს ხელისუფლებაზე. მაგ გავლენაზეც ხო და გამოდის რომ საქართველოს აქვს გავლენა საქართველოს ხელისუფლებაზე და ეკლესიაზე აქვს გავლენა რუსეთის ხელისუფლებაზე. თუ ეს ასია. ეკლესიაზე გავლენა რა ცალკეულ საეკლესიო პირებზე შეიძლება ეს კონკრეტულად. მაგრამ ხო და მაგას ვერ დავეთანხმები რომ ზოგადად ქართული ეკლესია მიყვება კუჩი მიჩანჩალებს და რუსეთის ეკლესიის ყველა დავალება საქართველოს. თუ მე მაგალითს გეტყვით, მაგალითად თუ რაღაცის გამო, ისე პოლიტიკის გამო, რომ აი აფხაზეთის ის არ ეღიარებინა რუსეთის ეკლესიას, რაღაცის გამო ამან არ აღიარა ვთქვათ იქ უკრაინის ეკლესიის დამოუკიდებლობა, თუ აი ესეთი მსგავსი რაღაცის გამო, ეს შეიძლება გაიგო არა პრორუსულობად, არამედ იმის გამო, რომ ის რუნავს რაღაცისთვის და მას ესე მიაჩნია, შეიძლება დაეთანხმო, შეიძლება არ დაეთანხმო, მაგრამ მეორეა რომ ჩვენთან სამწუხაროდ არის ცეკა ან მოსკოვში უნდა იყოს ან ვაშინგტონში. ხე და ახლა როგორ ხო გამოდიან და აი ამერიკის მომავალმელიც მანახეთ რა თქვა. აი მას ხე აი იქ ესე თქვეს. აი ახლა მოსკოვში ესე თქვეს და ის კი არა რომ შენ გამოიყენო ვაშინგტონის და ბატონო ბრიუსელში არ ჩაგიშვებე ცენტრად არ აღიარეთ ახლა. გოჩა მოკლედ მითხარი და დავამთავრებ ერთი წუთი დავამთავრებ. აი მაგის თქმა მინდა. გოჩა ამბობს რომ მაგალითები მაქო რომ რუსული გავლენა არის. ხო, მაგრამ მაგას ვამბობ რომ თავარი არის ის რომ ჩვენ ეკლესიას აი იმისიო ნამცეცის ოდენარ წმენა კონდეთო და რაღაცა. აი ახლა გამოდის რომ ჩვენ ურტყავთ მთლიანად ეკლესიას, რომ ეკლესიაში ვინც არის წმენა არ აქვს. აი ესე გამოდის როცა ეკლესია პერსონებია. პერსონები პერსონებისგან შედგება რა თქმა უნდა ეკლესია. აბა ახლა ზოგადად ეკლესია ვისიც განსხეულდება მითხარით ზოგადად. არა, მე გულისხმობ სახელები და გვარებია, არა ხო? ანუ თუ ბუნებრივია ეკლესიაში არიან ისეთებიც და არიან ასეთებიც. ხო, ამიტომ ისეთებზეც ვილაპარაკოთ და არა ზოგადად ვილაპარაკოთ, რომ როგორც რა ვიცი ხოლმე ნებისმიერ ორგანიზაციაზე არ შეიძლება თქმა და არც ნებისმიერ სახელმწიფო და ნებისმიერ მოდი რომ ესენი ყველა ჩვენ მაგალითები მოვისმინო. ეგრე გამოდის. არ გამოდის. კრეტის კრებაზე წაუსრულობა. ვიცით ეს ყველაფერი, ხო? კრეტის კრებაზე როგორ წარმოგიდგენიათ ახლა კრეტის კრებაზე საქართველოს დელეგაცია არ მიდის და რუსეთის დელეგაცია ჩვენი სოლიდარობის მიზნით არ მიდის კრეტის კრებაზე. ეს იყო პირველი უმთავრესი ნათელი ბოლო წლების მაგალითი. რა შეეხება აფხაზეთის საკითხს, ეს იყო ნათელი მაგალითი, რომ რუსებმა რა თქმა უნდა დაიძულეს არ დასულიყავენ. მე უფრო მეტი შემიძლია გითხრათ, სოფლიო საპატრიარქოში და ზოგადად დანარჩენ მართმადებელ სამყაროში, დანარჩენ მართმადებელ სამყაროში პირდაპირ ამბობენ, თუ სურთ აი თავკრილობებზე სადაც ისინი იკრიბებიან, თუ სურთ გაიგონ რუსეთის პოზიცია, რომელიც საკმარისია ქართული დელეგაციის წევრმა გააჟღეროს გარკვეული პოზიცია, ის არის იდენტური რუსეთის პოზიციის. ეს არის მოცემულობა და კიდევ ერთი ყველაზე მთავარი მომენტი, რასაც მინდა ყურადღება მიაქციოთ. აქ ამ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ საუბრობთ რა უშიშროების აგენტია, კგბ-ს აგენტია, დღეს კგბ-ს აგენტობა და იმას რა ქვია ეს ტვირთი ფსბ-ს და გრუს, ეს არ არის მთავარი დღეს. პრო ვიღაცა ნიშნავს იდეოლოგიურ მსახურებას ამ შემთხვევაში და იდეოლოგიურ თანხმედას. თორე მე ამ პიროვნულად, აი შიოზებ საუბრობდით. პიროვნულად მე ამ ადამიანთან აფერი არ აქვს სასაყმადურო პიროვნულად. მე ახლა მაგას ვერ შევედავები იმის გამო, სწორად ნათლავს ბავშვთა, სწორად უგებს წეს ვიღაცას თუ არა და სწორად კითხულობს ლოცვას. ამაზე ხო არ ვედავები? ვედავები სოფხედველობაზე, რომელიც არის აბსოლუტურად რეაქციული, აბსოლუტურად. სადა მოიგეთ ეს მის სოფხედველობა? ნახეთ მის რიმებში, რა ქვია, გნებავჩრობებში, გნებავდიზერტაციაში და გნებავდასე შემდეგ. ყველგან არ წამიკითხავს, მაგრამ მოუსმინე. ნახეთ ფსიქოლოგებთან შეხვედრის დროს რაც მან გააჟღერა, კაცო. ჩემს საკმაოდ რა. Ну, фактобриват, ეხა უნდა მუხლობრივად მივყვეთ, ანუ იქ იყოს საუბარი ლიბერალიზმთან დაკავშირებით. ანუ ის ლექსიკა ვერბალური, რომელიც ჩვენ გვესმის რუსული ტელეარხებიდან, რომ ევროპაში ესე და ზნეობასთან დაკავშირებით და აქვთ რაღაცა პრობლემები და ჩვენ და ეს, ну, псевдолиберали термини.
არის შექმნილი როდის და სად, თქვენ უნდა იცოდეთ. Და ფსევდოლიბერალი არ არსებობს? Აი, რა ყველა ლიბერალია, ვინც იბრალებს ლიბერალობას? არა, რა საკვირველია, ფსევდო ყველაფერი შეიძლება არსებობდეს, მაგრამ ამ ტერმინს ფსევდო ლიბერალს აქვს კონკრეტული დატვირთვა, რომელიც აი სწორედ რუსმა იდეოლოგებმა შექმნეს. Ну, ეხა, რადგანაც ადამიანი რო იწყებს საუბარს და ახსენებს ამ ტერმინს და ასე აღწერს იმ მოვლენას, რომელსაც აფასებს, ხო? ეს ჩემთვის უკვე გასაგებია. და კიდევ ძალიან ბევრი მომენტებია ისეთი, რომელიც მიანიშნებს იმაზე, რომ ეხა ამ გადაცემის ფორმატი არ მოგვცემს საშუალებას. წავიდეთ მე და შენ ერთად მოვისმინოთ გელა ფსიქოლოგებთან შეხვედრა და ნახავ, რომ შენც იმედგაცრუებული დარჩი. ილია ჭავჭავაძე იყო ლიბერალი, ხო? კი. მისი იდეალი იყო მამული ენას არწმუნება. დღევანდელი ლიბერალების იდეალი არის ეს. და ეხა ძალიან ახალი გადაცემის თემას იწყებს. და მე შევაჯამეთ ეკლესიის გავლენას აი სამომრჩეულებზე და რეულზე და ამაზე, მე გადაჭარბებულად ვაფასებ. შეიძლება ხალხი დადეს კიდეც ეკლესიაშიც, მაგრამ იმის არჩევნების დროს ისინი თვითონ აკეთებს. დიდი მადლობა ჩვენ სტუდიებიყვე ლელა ჯეჯელავა, გამარჯვებული საქართველოს, გოჩა მირცხულა, ჟურნალისტი, ანალიტიკოსი გელა ნიკოლაიშვილი, ადვოკატი. დაგველოდეთ რეკლამის შემდეგ ჩვენ გავაგრძელებთ ამ თემებზე საუბარს, რამდენიმე წუთში დავბრუნდებით უკვე სხვა სტუმრებთან ერთად.